ეხლა აქ შევიდეთ, რა მაიმულობა ხდება, არ ვიცი. აა, სასოსისეა, ბიჭო. დავაი, დავაგემოვნოთ. ძალიან დიდი იმედები აქვს, რომ ევროს აიღებს, ქეში მაქვს 10 და იმედი მაქვს, რომ ევროს გავამართვებს. ძალიან საყვარელი ჩანს, მაგრამ თან ძალიან მეშინია. მგონია რომ გამიბრაზდება. <laughs> Hello. Can I pay in euros? Can I pay? Yeah. Can I pay more? It's okay. It's okay. The big one. The big one. Pečená klobasa. Yes. Bread and the juice. Thank you. The black one. Thank you. რა ავიღე თუ ვიცოდე. No. No, it's okay. Thank you. აი ესე გამოიყურება ჩვენი ჩეხური პრაღის რაღაცნაირი სოსისი და მაინტერესებს გავსინჯო ეხლა როგორ იქნება. ჯერ ეს გავსინჯოთ რა ავიღე. არ ვიცი რა ავიღე. აი, როგორც ჩანს ამას ხელი ვჭამთ. ჩემი ბინძური ხელებით ძალიან კაი. ო, რა ხელია. აი ეს გამოიყურება რაღაცნაირი ყვითელია შიგნით. მაგარი ცხელი და მაგარი ცხიმიანია. გამოსხივია. დამეწო ყველაფერი. რა ვიცი, სამი დღე საჭმლის გემოს ვეღარ ვიგრძნობ. ძალიან მარილიანია, ძალიან ცხიმიანია. რამე წვენი თუ არ გაქვთ, თან ძალიან ცივი. ვერ გაგინეიტრალებს იმას, რა ქვია. ლაპარაკი დამოვიწყდა. დავიკიდეთ.